ხელოვნების სფეროში რჩებით და ერთ ძალიან გამორჩეულ ქართველ კომპოზიტორზე უნდა გიამბოთ. მოახერხებათ არსებობენ ადამიანები, რომლებიც თავისი ცხოვრებით დიდ კვალს ტოვებენ იმ ჟანრში, რაშიც მუშაობენ. ერთ-ერთი ესეთი გამორჩეული და უსაყვარლესი ჩვენთვის არის ბიძინა კვერნაძე და მეთანხმები გიორგი. ნამდვილად. შეუდარებელი მარგალიტები აქვს დატოვებული ჩვენთვის ბატონ ბიძინას როგორც მუსიკალურ სფეროში, ასევე საოცარი იუმორით იყო ბატონ ბიძინა დაჯილდოებული და ნამდვილად და მე არ ვიცნობ ადამიანს, რომელსაც ბიძინა კვერნაძის ხსენებაზე ღიმილი და კეთილი განწყობა არ ეფინება სახეზე. სწორედ მისადმი მიზუნილი ფესტივალი უკვე მეოთხედ გაიხსნა ჩვენს ქალაქში. წელს უფრო დიდი მასშტაბი შეიძინა ამ ფესტივალმა. სწორედ ამ ყველაფერზე უფრო დაწვრილებით და დეტალურად მინდა სტუდიაში სტუმარი გაგაცნოთ ჩვენი, რომელიც არის ჩემთვის უსაყვარლესი, ქართველი, ნიჭიერი, ლამაზი, სიმპათიური, ყველანაირი რეგალით შემკული ადამიანი ნიკა ნიკვაშვილი, რომელიც არის რეალურად ბატონი ბიძინას მთელი შემოქმედების, ესე ვთქვათ, დიდი დამფასებელი და ხელახლა კიდევ გამცოცხლებელი. ძალიან დიდი მადლობა. პირველ რიგში ძალიან ბედნიერი ვარ დღეს თქვენი სტუმარი რო ვარ. ძალიან მინდოდა თქვენთან სტუმრობა და ძალიან მიხარია დღეს ეს შედგა. ოცნებები ხდება ხო? ხდება ნამდვილად და მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და განვაგრძელებ ამ თემასთან დაკავშირებით 28 ივნისს ქალაქ სიღნაღში, მის მშობლიურ ქალაქში, ბიძინა კვერნაძის გაიხსნა ბიუსტი, რომელიც ეკუთვნის ბრწყინვალე მოქანდაკეს მერაბ მერაბიშვილს. ჯერ კიდევ მრავალი წლის წინ ქონდა მას ეს ქანდაკება გაკეთებული და ის იყო ჩამოსასხმელი, არ იყო ბოლომდე იყვანილი და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა კულტურის სამინისტროს საოცარი მხარდაჭერისთვის, რომ არა მათი გვერდში დგომა და ასეთი მონდომება ამ საქმის ძალიან რთული არის დღეს რამე გააკეთო და ეს პრაქტიკულად შეუძლებელი არის. სიღნაღის მერია, რომელიც საოცარი ენთუზიაზმით ჩაერთო პროექტში და საერთოდ თითოეული ადამიანი, რომელიც ყველა ისეთი დიდი სიყვარულით ეკიდება იმას, რასაც ბიძინა კვერნაძის სახელი ქვია ამდენი წლის შემდეგ, ესე იგი ის უკვე 15 წელი აღარ არის ჩვენთან, მაგრამ დღემდე საოცარი სიყვარულით სარგებლობს, ესე იგი რომ დავანებოთ ზუზუმს სწორად აღნიშნე და გეთქმის, იმიტომ რომ არაჩვეულებრივად იცნობდი კი არა, უახლოესი ადამიანი იყავი ჯერ კიდევ მამადან და ასე რომ გეთქმის და იცი ეს რაც იყო ეს ბრწყინვალე პიროვნება, გარდა იმისა, რომ მუსიკოსი და კომპოზიტორი ისეთი, რომელმაც საერთოდ ახალი გზა დასახა ქართულ მუსიკალურ ხელოვნებაში 60-იან წლებში, მან საერთოდ ახალი მიმდინარეობა წამოიწყო და ისეთი საოცრად ღრმად ქართული, თანევროპული, ესეთი სულ თითქოს იმპრესიონისტული ჰარმონიებით არის გაჟღენილი მისი შემოქმედება და თან ღრმად ეროვნული. აი ყველაფერში გამოიხატება ეს საოცრად დახვეწილი, საოცრად გემოვნებიანი, საოცრად სადა, რაღაცა განსაკუთრებულად ლამაზი და ასეთივე პიროვნება, ასეთი ღირსებული და ღირებული, რომელიც გაძლევდა ყოველთვის მაგალითს იმისა, თუ როგორ უნდა იცხოვრო, როგორი უნდა იყო. მე მქონდა ბედნიერება მის კლასში ვიყავი, მასთან დავამთავრე კონსერვატორია და გარდა აი იმ ურთიერთობისა, რასაც პედაგოგის და მოსწავლის ურთიერთობა გვია, ჩვენ კიდე მეგობრობა მიუხედავად ამ დიდი განსხვავებისა, ასაკისა, დიდი მეგობრობა გვაკავშირებდა და ესეთი ადამიანები არ შეიძლება რომ არ შეიძლება რომ ჩვენ ქრონიკულად რაღაც არ მქონდეს საშუალება რომ ვეურთიერთოთ. ეს ადამიანები არიან ჩვენს გვერდით ყოველთვის მუდამ. ჩვენ რაღაც ვეძებთ აი ამ საშუალებებს მათთან ურთიერთობის და კომუნიკაციის. ნიკა, მოდი ვისაუბროთ ფესტივალთან დაკავშირებით. უკვე 4 წელია რაც იმართება ზუზუმ წინასწარ როგორ განვითარდა ამ წლების განმავლობაში ეს ფესტივალი და რამდენად მნიშვნელოვანია მუსიკალური სამყაროსთვის ეს ყველაფერი? ჩვენ კი ვიცით რომ ძალიან მნიშვნელოვანია უბრალოდ თქვენი აზრი გვაინტერესებს. მე გეტყვით აი სწორედ მანდ მივდიოდი და მინდოდა რომ უკვე ფესტივალზე დამეწყო საუბარი, იმიტომ რომ ეს ფესტივალი განსაკუთრებულ ყურადღებას კომპოზიტორებს ანიჭებს და ეს სიმბოლური არის. განსაკუთრებით
აინტერესებს ფესტივალს ის ადამიანები, რომლებიც შეიძლება თბილისში არ მოღვაწეობენ და არიან რეგიონებში, იმიტომ რომ თვითონ ბიძინაკვერნაძე სიღნაღიდან პატარა ბავშვი იყო, როდესაც შეამჩნიეს მისი ნიჭი და თბილისში გადმოიყვანეს და მან შემდეგ განაგრძო სწავლა და გახდა ის, ვინც გახდა და ეს რაღაც განსაკუთრებულად სიმბოლური მეჩვენება იმისთვის, რომ мотивация იყოს ახალგაზრდა თაობისთვის, რომ ახალი მუსიკა კიდე შეიქმნას, იმიტომ რომ ფესტივალი ასევე კონკურსსაც აერთიანებს, რომელიც 4 წელიწადში ერთხელ კომპოზიტორებისთვის ტარდება ახალი მუსიკის შესაქმნელად. ეს ყველაფერი ერთმანეთზე არის, თუმცა ფესტივალის ჟანრი არ არის შეზღუდული, იმიტომ რომ დაწყებული ვოკალური, ისა რა ქვია, სიმფონიური, საგუნდო ნებისმიერი ჟანრი, იმიტომ რომ მაგალითად შარშან პირველად საქართველოში ჩვენ გავახორციელეთ ესეთი პროექტი მედეა ქერუბიმის შესრულდა პირველად საქართველოში იანო იყო ჩვენი ბრწყინვალე სოპრანო მედეას როლში ნორვეგიიდან ყავდა მთავარი დირიჟორი ჩამოსყვანილი იტალიიდან კიდე დანარჩენი სოლისტები საერთაშორისო ფესტივალი სწორედ ამას ნიშნავს რომ მოხდეს უცხოელი და ქართველების ინტეგრირება ამითი არის საინტერესო იმის წინა წელს 5 ახალგაზრდა ფრანგი კომპოზიტორი მყავდა საქართველოში ჩამოყვანილი მოწეული და მათი მუსიკა ქართველებთან ერთად შესრულდა. ანუ კოლაბორაციებით შედგა. კი ბატონო, წლევანდელი ფესტივალი იქნება ესეთი აღსანიშნავი. ჩემთვის ყველაზე ძვირფასი იყო წლევანდელი წელი იმითი რომ ბიუსტი გაიხსნა ბიზნესი, იმიტომ რომ ეს ისეთი რამ არის, რა ისეთი ლამაზი ბაღია თან. ულამაზესი სკვერი და თვითონ სიღნაღი რაღაც განსაკუთრებული არის რომ ამ პატარა ქალაქიდან, მხარიდან იმდენი დიდი ადამიანი არის წარმოშობით, რომ ჩემი დიდი სურვილი არის და გავაჟღერე კიდეც და მე მგონი სხვებსაც მოეწონა, რომ აქ დიდების ხეივანი უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ ერთმანეთზე დიდი ხელოვანები არიან აქედან წარმოშობილნი და ერთი ესეთი დიდი ფიგურა ბიძინა კვერნაძე დაემატა და დაიდო იქ მან თავისი განსაკუთრებული ადგილი, რომელიც ყოველთვის იქნება და არ ვიცი. ეს იყო ჩემი ოცნება და ამიტომ განსაკუთრებული დღე იყო სწორედ ფესტივალის გახსნა, რომელიც არასდროს მე არ დამავიწყდება და ვფიქრობ, თან არაჩვეულებრივი ადამიანების რაღაცა ესეთი საპატიო დაჯილდოვებით წელს პირველად იყო ფესტივალმა უკვე დააჯილდოვა მუსიკაში და კულტურაში შეტანილი განსაკუთრებული სამი ბრწყინვალე ყველასათვის ძვირფასი და ყველასთვის ლეგენდარული ადამიანები. დიახ, ადამიანები და რა თქმა უნდა ეს ძალიან ემოციური იყო. რაც შეეხება გაგრძელებას, სწორედ გუშინ დავხვდი საფრანგეთიდან ჩემს მეგობარს მომღერალს, რომელიც არის შესანიშნავი ფრანგული შანსონების შემსრულებელი და მინ ქართველებთან ერთად იქ სოფო არის ხალვაში, გიორგი არის უხიტაშვილი. მინდა რომ ეს ფრანგი და ესეც ყოველთვის მე მომწონს, როდესაც სხვადასხვა ერის წარმომადგენლები ამ დროს მუსიკა გაცილებით საინტერესო ხდება. გასაკვირველია და მუსიკა თვითონ ხდება კიდევ უფრო საინტერესო, იმიტომ რომ ერთი და იგივე ნაწილი ქართველი შეიძლება მის მუსიკას სხვანაირად შეეხოს და სხვა რაღაც დაინახოს, როგორც მან ქართული. აი ამით ორივე მხარესთვის ძალიან საინტერესოა. იმიტომ რომ აი სწორედ ინტერპრეტაციის საკითხებიც აი აქ ყალიბდება და ძალიან საინტერესო არის. დიახ, და ფესტივალისთვის როგორ შეირჩა მონაწილეები აი ესეც? მონაწილეები არასდროს კონკურსი არ არის ეს. არ გულის კონკურსი, აი როგორ შეარჩიეთ? უნდა კარგი მუსიკოსი იყოს. ჩემთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს იმას, რომ მაღალი გემოვნების მატარებელი უნდა იყოს დახვეწილი და მაღალი პროფესიონალი მუსიკოსი. და ამათული ჩვენ არ გვაქვს უფლება, რომ სადაც ბიძინა კვერნაძის სახელი არის გარეული, სადაც მუსიკის საერთაშორისო საქართველოს ამხელა კულტურის და ტრადიციების მქონე ქვეყანა არის. მე მგონია, რომ თითოეული ჩვენთან არის პასუხისმგებლობა არის, რომ ნებისმიერი ღონისძიება, რასაც ვაკეთებთ და რაშიც ჩვენ ვიღებთ მონაწილეობას, უნდა იყოს მხატვრულად, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებული. ეს არის ჩვენი პასუხისმგებლობა. და ვიტყვი, რომ ნიკ არის ისეთი პერფექციონისტი ამ კუთხით, აი ყველანაირი კუთხით, არა მარტო მუსიკალური, საორგანიზაციო, ყველა კუთხით და ძალიან დიდი შრომით
ომის და დიდი ნერვიულობის შედეგად და დიდი ჯაფის შედეგად არის ყველაფერი ის, რასაც ჩვენ მერე ვხედავთ და რითიც ჩვენ სიამოვნებას მე ძალიან დიდი პასუხისმგებლობით ვეკიდები ყოველთვის ყველაფერს, ნებისმიერს არ აქვს მნიშვნელობა. არის ხოლმე ესეთი შეხედულებები, რომ რა უჭირს სადღაც ღრმა რეგიონში შეიძლება ვთქვათ ისეთი დიდი პასუხისმგებლობით არ მოეკიდე, როგორც ვთქვათ პარიზში ან რომში. მაგრამ ჩემთვის ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ყველანაირად სადაც არ უნდა ვიყო და ნებისმიერ გეოგრაფიას არ ვაქცევ მნიშვნელობას, ყველგან ერთ იმიტომ რომ შენ თავთან უნდა იყო მართალი და რასაც აკეთებ, ის უნდა გიყვარდეს და პატივს უნდა სცემდე. ეს არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. ნიკა, რადგანაც დროში ცოტა შეზღუდულები ვართ, ძალიან მინდა რომ ხვალინდელ კონცერტზეც ორი სიტყვა გითხრა და მე ძალიან დიდი სურვილი მქონდა გეტყვით იმას, რომ იანვარში, როდესაც ეს წელი დაიწყო, გასტროლი დავიწყე პოლონეთში, ბალტიკა ფილარმონიაში, რომლის სამხატვრო ხელმძღვანელი ჩვენთვის ყველასთვის ძვირფასი გოგი ჭიჭინაძე არის და იქ მქონდა კონცერტი და იქ მქონდა პროგრამა, რომელიც არის მოგზაურობა დროში, ბაროკოდან თანამედროვე მუსიკამდე. და ძალიან დიდი სურვილი მქონდა, რომ ეს პროგრამა საქართველოში ჩამომეტანა და მინდა გითხრათ, რომ ხვალინდელი კონცერტის, რომელიც გაიმართება ბათუმში, დრამატულ თეატრში, 8 ნახევარზე, სწორედ 80% ამ პროგრამიდან არის წამოღებული. ეს არის ტრანსკრიფციები ჩემს მიერ გაკეთებული ვერსიები ფორტეპიანოსა და ორკესტრისათვის და რაღაცა პირველი შესრულება იქნება საქართველოში ევროპის მერე და ძალიან დიდი პასუხისმგებლობით ვეკიდები ამ როგორც ყველაფერ დანარჩენს. ძალიან დიდ წარმატებებს გისურვებ. ურმესი მადლობა თქვენ მოწვევისთვის. აქვე მინდა აუცილებლად ვახსენოთ ის ადამიანები, ვინც წელს აი ფესტივალის გახსნა თქვი და საპატიო ესე ვთქვათ ამ ფესტივალის წევრებად ვაღიარეთ, იმიტომ რომ არ შეიძლება მათი არ დასახელება. და განსაკუთრებული ემოციები გამოიწვია დამსწრე საზოგადოებაში. ალბათ მე არ დამავიწყდება პირადად ის მქუხარეტაში, რომელიც არ წყდებოდა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. ჩამოთვლი თუ? პირველი იყო მანანა ახბეტელი. დიახ. მეორე გახლდათ ნესტან იგივე ნუგეშა მესხი, რომელიც ბატონი ბიზნეს შეუდარებელი მეუღლე, რომელზეც წყინვალე მუსიკოსი თვითონ, რომელმაც წლების განმავლობაში თბილისის კონსერვატორიაში მრავალი თაობა აღზარდა, უძღვებოდა შესანიშნავ მუსიკალურ გადაცემებს და მან ძალიან დიდი წვლილი და როლი შეიტანა ქართულ მუსიკალურ ცხოვრებაში. და ახსენა კიდეც რომ უნუგეშოთ არასოდეს იქნებოდა ბატონი ბიძინა, მაგრამ მე ნამდვილად ქალბატონი ნუგეშას უდიდესი დამსახურება რომ ჩვენ აი ის დაგვჭა ის შემოქმედება დაგვჭა ბატონი ბიზნესი რაც დაგვჭა. და მესამე არ შემიძლია არ ვახსენო ჩვენი ლეგენდა, ცოცხალი ლეგენდა, შეუდარებელი, ერთადერთი და განუმეორებელი ნანი პრეგვაძე. რომელიც არა მარტო უზადო შემსრულებელი იყო ბატონი ბიძინას შემოქმედების, არამედ უდიდესი მეგობრობა აკავშირებდა. და პირველი შემსრულებელი, მისი ყველა იმ სიმღერის, რომელიც იქცა, არ ვიცი, და რა ბედნიერები ვართ ჩვენ, ქართველები, რომ ყავს ასეთი ლეგენდები. ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა ნიკა. ბიზნა კვერნაძის სახელობის მუსიკალურ ფესტივალზე ვსაუბრობდით და ჩვენი სტუმარი გახდათ კომპოზიტორი, დირიჟორი და პიანისტი ნიკა ნიკვაშვილი. ძალიან დიდ წარმატებებს გისურვებთ. უღმესი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი.